მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ლუნა სახელწოდებით. ქვიებია თურმე ლუნა და მე კიდე აქამდე ვეძახდი ჯუნას. Მინდა ბოდიში მოგიხადოთ, ეს ყოფილა ტაროს დასტა სახელწოდებით ლუნა. Ძალიან ლამაზი დასტა. Და ესე იგი თქვენთვის გაიშლება ტარო ლუნა ასე თემაზე, რა მოგიმზადათ უმაღლესმა ძალებმა, ბედის ცვლილებები, რაც უნდა იცოდეთ სამომავლოდ. ნახოთ აბა, რა მოგიმზადათ უმაღლესმა ძალებმა, რა წერია თქვენს ბედის ხაზზე. ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Და ნახოთ რა ინფორმაციას მოგცემთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ტაროს არხის გამოწერა, რომ არ გამოგხდეთ ეს ინფორმაციები, ეს ვიდეოები. Პირველი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას. მეორე, წარსულის კუდები. Ანუ ინერციით რაც მოდის წარსულიდან, ამაზეა საუბარი. მესამე, თქვენი ფიქრები და ემოციები. Საით მიდის თქვენი ფიქრები და ემოციები? მეოთხე, სიცოცხლისთვის ბრძოლა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ბრძოლას, თქვენს პოტენციალს, თქვენს უნარებს, სურვილს, რომ იყოთ ბედნიერი? ეს არის მუხტი, ხო? მუხტი თუ არ არის, სიცოცხლის სურვილიც არ არის. ამიტომ მუხტი უნდა იყოს, შემოკარგებო და გაუფრთხილდეთ აი ამ მუხტს. მეხუთე, დასახული მიზნები. მეხუთე, დასახული მიზნები, აბა ნახოთ. შემდეგ, მეექვსე, რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები. ეს მეექვსე. Და მეშვიდე, რჩევა ტაროსაგან, რას გირჩევთ ტარო? დავიწყოთ პირველი. პირველი შეკითხვა არის ესეთი: თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. როგორ ხედავს ტარო აბა თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას? შეხედოთ. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების შემომქმედი, 23 არგანი. შეთავაზოთ ამ დასტას აქვს დამატებით 22 და 23 არგანები. Აქ ჩანს შემომქმედი ადამიანი, რომელიც სცენარს წერს თავის ცხოვრებას, ხვალინდელ დღეს, ერთი წლის პროგრამას. ეს ადამიანი, რომელიც არის თავისი ცხოვრების რეჟისორი. კი ბატონო, ხშირად ვამბობ ამას. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები. ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე. ნურავის ნურაფერს მოდავაბრალებთ, რაც ხდება ჩვენს თავს. ეს არის ყველაფერი ჩვენგან, ჩვენგან ხდება ეს ყველაფერი. ჩვენგან არის გამოწვეული ყველაფერი, რაც ხდება ჩვენს თავს. შემდეგ, ესე იგი, ეს პირველი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. კიდევ დავსვათ შეკითხვა თქვენი ეხლანდელი მდგომარეობასთან დაკავშირებით და შესაძლოა მინდა გითხრათ, რომ აი ამ ადამიანს აქვს პოტენციალი, რომ წავიდეს წინ, რომ ბევრზე, იცით რა არის, ბევრზე მეტად იყოს განვითარებული მენტალურად და ბევრს მიაღწიოს. აი ამ ადამიანს აქვს ამისი უნარი. ნახოთ აბა, თუმცა იცით რა, ძალიან ემოციურია. მასზე მოქმედებს ინფორმაცია, ნუ რაღაცნე ძალიან გულჩვილი. მას აქვს უნარი, რომ მიაღწიოს კარიერულ რაღაცა წარმატებას, აგრეთვე რაღაც სულიერებასაც, მენტალურად განვითარდეს. კი ბატონო, ამ ადამიანს აქვს ძალიან დიდი უნარები. ნახოთ შემდეგ, ნახოთ აბა თქვენი ფიქრები ამასთან დაკავშირებით. სუფთასულის ადამიანი ჩანს. მინდა გაჩვენოთ ეს ორივე არკანი ახლა ერთად. სუფთასულის ადამიანი ძალიან მეგობრული, სამყაროს უყვარს ეს ადამიანი. დაუშვათ, თუ ნაბიჯი უნდა გადადგათ თქვენ, აი როგორ გითხრათ, ცდარი ნაბიჯი, რომელსაც შეუძლია ადამიანის დაღუპვა, ხო, სამყარო გიჭერთ.
გიჭერთ და გაფრთხილებთ, რაღაც ბერკეტებით, რაღაცა განსაცდელი, თუ თქვათ რაღაც განსაცდელი მოხდა, ხო? თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ეს გამოგეგზავნათ სამყარომ, მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენ გადაგარჩინოთ. აი ეს ორი არკანი ეს გადმოსცემს თქვენს ბუნებას, თქვენს ხასიათს, თქვენს სულიერ მდგომარეობას. ეხლა ამ ეტაპზე ნახეთ რა ლამაზი დასტაა, ულამაზესი. და შემიძლია კიდევ და კიდევ მადლობა არ უთხრა, ვინც გამომიგზავნა ეს დასტა. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო ქალბატონო, უძვირფასესო ადამიანო. შემდეგ პირველ მეორე წარსულის კუდები. Ნახოთ აბა, წარსულის კუდებზეა ლაბარაკი, ხო? Ნახოთ ერთი რა კუდებია, რა ინერციით მოდის რაღაცა ესე. წარსულის კუდები, წარსულში იყო თქვენ ცხოვრებაში აი ესეთი პიროვნება, შეიძლება ეხლაც არის. მაგრამ წარსულზე ვსაუბრობთ, იყო. ეს პიროვნება, რომელთანაც ჰქონდათ ურთიერთობა, კარგი ურთიერთობა, ამ პიროვნებიდან მოდის გრძნობები და როგორ იცით, აი თავის თავში დარწმუნებული ადამიანი. Რომ არაფერი არ ეშლება, მტკიცეთ არის რაღაცა თავის პოზიციაზე, რასაც აკეთებს იმაში არის დარწმუნებული, რომ არაფერი არ ეშლება. აბა ნახოთ ერთი კიდევ დავსვათ წარსულზე, წარსულის კუდებთან დაკავშირებით. აი ეს კუდი მოდის სხვადასხვა ეს შეიძლება ეხლა არ იყოს ეს ადამიანი ფიზიკურად, მაგრამ ან შეიძლება იყოს კიდევაც. მოდით ნახოთ შევეკითხოთ. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებული მოვლენები, წარსულთან დაკავშირებული მოვლენები. აი აქ ჩანს ათიანის კვერთხები. ცდელობა ჩანს, ნახეთ, ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ სირთულეა. ამ პიროვნებასთან ურთიერთობა დაკავშირებულია სირთულესთან და სიმძიმესთან. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი ტვირთი. ტვირთი და ითხოვს ამ პიროვნებასთან ურთიერთობა დიდ ენერგიას. Ай, гачвенებთ. Дид энергиас итхოს ეს პიროვნება. ხაპავს ენერგიას თქვენგან, აი ეს პიროვნება ხაპავს, შეიძლება ითქვას. როგორც ენერგო ვამპირი, აი ისე ჩანს. ამ არკანთან ერთად. აბა ნახოთ შემდეგ კიდევ წარსულზე მინდა რომ დავსვა შეკითხვა. კიდევ წარსულზე, აი ამ წარსულის კუდებზე. იცით რა არის, აქ ჩანს ეს პიროვნება აი ესეთ სიტუაციაში. ოთხიანის თასები. აქ ჩანს სავაზობთ თქვენს გრძნობებს, მაგრამ რაღაცნაირად კეტავს აი ამ მეოთხე ენერგეტიკულ არხს. გულის ჩაკრას, რომელიც არის სიყვარულის არხი. კეტავს, არ უშვებს თქვენს გრძნობას თავის გულში. რაღატომღაც შეიძლება ნაწყენი იყოს, შეიძლება რაღაც გაბუსხული, აი ასე ვთქვათ, გაბუსხული. და არის და არის. შეიძლება ითქვას, აი ამ მდგომარეობაში ფესვებიც გაიდგას. ძალიან საინტერესო ინფორმაციაა. ეხლა გაშევამჩნიე ეს. ესე იგი, ყოველ გაშლაზე სულ ახალ ნიუანსებს ვხედავ ამ დასტაში. არის და არის. იყოს და იყოს. დაე ასე იყოს. თქვენ არ ინერვიულოთ. აბა ნახოთ ერთი წარსული. ეს იყო წარსულის კუდები, რაც მოდის თქვენ ცხოვრებაში. ეხლა ნახოთ მესამე. მესამე თქვენი ფიქრები და ემოციები. თქვენი ფიქრები და ემოციები. როგორი იცით, ძალიან ინტენსიურად ფიქრობთ. ძალიან. და აი ეს ფიქრები არის, არ გეჩვენებათ, რომ ეს ფიქრები დიდ ენერგიას გართმევთ. თქვენ შეყვარებული ხართ და ძირითადად აი ამ ურთიერთობაზე გეფიქრებათ. აი ნახეთ, შეყვარებულები ამოვიდა, თქვენი ფიქრები, ესე იგი ეს რომ იყო თქვენი ფიქრები და ემოციები ახლა. ნახეთ, აი ეს ფიქრები გართმევთ ენერგიას, დიდ ენერგიას. იმ დროს როცა შეგიძლიათ თქვენ ეს ენერგია ძალიან ისე პროდუქტიულად გამოიყენოთ, რაღაცა საკითხში, თუნდაც კარიერულად, თუნდაც საკუთარი თავის განვითარებისთვის, ისწავლოთ რაღაცა, იმოგზაუროთ,
Ara, თქვენ ამჯობინებთ რომ იფიქროთ აი ამაზე. Ნახოთ რამდენად ეშველება ამ ურთიერთობას. აბა შევეკითხოთ ერთი აქვე დავსვავ, აქვე რაც არ მიწერია აი ამ სქემაში. Აქვე დავსვავ ამ შეკითხვას, რამდენად ეშველება ამ ურთიერთობას. Აქ ჩანს ქურუმი ქალი. Აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ფლობს ნათელ და ბნელ ენერგიებს და ამას მიმართავს იმ დროს და იმ სურვილის ასასრულებლად, რაც მას აქვს. აი ამასთან დაკავშირებით, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Სავარაუდოდ აი ეს ქალბატონი ქურუმი ქალბატონი რომელსაც აქვს ეს უნარები, ხელეწიფება, ნათელი და ბნელი ენერგიები და აგრეთვე სწავლობს, ნახეთ. სწავლობს კიდევაც, აი ან დაინტერესებულია ყოველ შემთხვევაში. Და მინდა გირჩიოთ შემოკარგებო, რომ თქვენ ვისაც გაქვთ ეს უნარები, აუცილებლად უნდა ნათელი ენერგიები გამოიყენოთ და თქვენ ეს შეგიძლიათ, იმიტომ რომ აქ ჩანს ესეთი პიროვნება, რომელსაც ძალიან ნათელი თვალები აქვს. კი, ნამდვილად. Ნათელი ენერგიებით იბრძვის ეს ადამიანი. შესანიშნავი. მეოთხე სიცოცხლისთვის ბრძოლა. Როგორ ხედავს ტარო თქვენს მუხტს, როგორ იბრძვით სიცოცხლისთვის? Აქ ჩანს კვერთხების მეფე. Ოხ, რამხელა ენერგია ჩანს. Რამხელა ენერგია. კვერთხების მეფის ენერგიას ფლობთ თქვენ. Თან ამავე დროს მაგიური. Ძლიერი. Რაც თქვენ არ იცით, რასაც თქვენ ჯერ კიდევ ვერ ხვდებით, აი ეს პოტენციალი გაქვთ თქვენ. Იმდენი რამე შეგიძლიათ და ისეთი ენერგია გაქვთ. კვერთხები, ტაროში ხო ენერგია, ცეცხლის ნიშანი, ცეცხლის ელემენტი. Და ძალიან მიზანდასახული, კეთილი. Აი რაღაც ესეთი. Სურვილის ასრულება, რასაც დაისახავთ, იმას ისრულებთ. Მეფეა ბოლოს, ხო? Აი რაღაც მეფის ხასიათი გაქვთ. Თან ამავე დროს ძალიან ლმობიერი და კეთილი, მოსიყვარულე. Თბილი, რბილი, მაგრამ თუ გაბრაზდა მტრისას, ეცადეთ რომ არ გაანაწყენოთ. Მე თქვენზე ვსაუბრობ. Ვინმე თუ გაგანაწყენათ მორჩა, შეიძლება არ დაინდოთ. Მაგრამ ძირითადად საერთოდ გაწონასწორებულია ეს ადამიანი. Მეხუთე. დასახული მიზნები. Ნახოთ აბა. დასახული მიზნები. ორიანის მონეტები ამოვიდა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. დასახული მიზნები რაღაცნაირად დროშია გაწელილი. რაც თქვენ გეჩქარებათ, უსასრულოდ რაღაცა გრძელდება. Და ბოლო არ უჩანს. Ai ფიქრობთ რომ მაგალითად აი ახლა ერთ თვეში უნდა დასრულდეს ეს საქმე, ან ერთ თვეში უნდა რაღაცა უნდა მოხდეს. Მე ვსაუბრობ რაღაცა მიზნებზე, ხო? დასახულ მიზნებზე. Აი არა რა, არ ხდება, აი იმ პერიოდში არ ხდება. Თითქოს მე რაღაცა გიშლით ხელს, რაღაცა უნდა გადაიდოს და ასე შემდეგ. Ჩანს უსასრულობა, უსასრულო მოლოდინში ხართ. Ამისათვის რა არის საჭირო, აბა ნახოთ ერთი. მეხუთე. დასახული მიზნები. Დასახული მიზნები. Აქ ჩანს ნახეთ სამართლიანობის არკანი. ამოვიდა ესეთი სიტუაცია, სამართლიანობის არკანი, ანუ სიტუაცია, რომელიც ძალიან დროულად ხდება თქვენ ცხოვრებაში. Ნუ გეჩქარებათ, ნუ რაფრის თქვენი ჩანაფიქრი თუ არ ხდება იმ ძალიან მოკლე პერიოდში, სამყარომ იცის, როცა უნდა მოხდეს. Ამიტომ თქვენ ნუ გეჩქარებათ და არ დაიცაბოთ. Აბა ვნახოთ ერთი სამართლიანობის არკანი რას გვაჩვენებს აქ. აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები, ადამიანის მცდელობა. ადამიანის მცდელობა, რომ რაღაცნაირად გაიტანოს, აი ეს თავისი ჩანაფიქრი, მაგრამ რა ქნას, რომ უშლის რაღაცა ბევრი გარემოება ხელს. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ბევრი წინააღმდეგობა, შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები. მაგრამ როგორი ადამიანები იცით? ხელმოცარული ადამიანები, რომლებიც გიშლიან ხელს.
თქვენ უფრო შემდგარი პიროვნება ხართ და თქვენ იცით თქვენი მიზანი და უფრო მაღალზე დგახართ, გესმით, აი ამ ადამიანებზე და ამ სიტუაციებზე უფრო შემაღლებულზე დგახართ. ამიტომ გამარჯვება თქვენკენ არის. Mizani, miznis mihceva, uprot cu engenaris. Ratmau da este emoție ptanarda, ca și rebuli, da, ghidev minda ghitratrom, ak nervebs ghișlit, cu en informația. Ragaza informația gahelvept. Da, zalian mokmedeps kvenze informația, vin ras idris. Kvenze. Zalian did mișnulubas anice ptamas. Șeli bait kosrom, informația ta roșiaris, romicodet, grublebi. Ai nahet grubleb și hart. Ხო და ძალიან არ უნდა მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ინფორმაცია არის ენერგია, ხო? ინფორმაცია შეიძლება იყოს პოზიტიური და ნეგატიური. მაგრამ აქ ჩანს ნეგატიური ინფორმაცია. ნეგატიურ ინფორმაციას აი ძალიან რაღაცნაირად აიჭრებით ხოლმე ამ ნეგატიურ ინფორმაციაზე. და იმ წუთში გახსოვდეთ, რომ ყველანაირი ნეგატიური ინფორმაცია ეს არის ენერგეტიკული ქანქარას ზემოქმედება თქვენზე, რომ რამენაირად ეცადოს ანკესზე წამოგაგოთ და წაიღოს თქვენგან ენერგია. აი ეს უნდა გახსოვდეთ. რამდენჯერაც იქნება აი ასეთი გამღიზიანებელი ადამიანის სახით ან სიტუაციის სახით, იმ წუთში უთხარით საკუთარ თავს. მე ვაცნობიერებ ამ სიტუაციას. ვაცნობიერებ ამ სიტუაციას და რა თამაშიც მიმდინარეობს. Და თქვენ ნახავთ მე როგორ ასე ვთქვათ, დასუსტდება აი ეს შემოტევა ენერგეტიკული შემოტევა თქვენზე. Იმიტომ რომ თქვენ იმ წუთში ფხიზლდებით, რაც ხდება. Და ის ვერაფერს ვეღარ გიშავებთ. Აი ეს არის. ეს არის პატარა საიდუმლო. Შემდეგ მეექვსე, რას გიმზადებთ სამყაროს უმაღლესი ძალები? Ნახოთ აბა. Აქ ჩანს ოთხიანი ხმლები. Აქ ჩანს ოთხიანი ხმლები, ეს არის როცა ადამიანი უნდა დაფიქრდეს. Იცით, სტაგნაციას ყოველთვის მოყვება რაღაც ისეთი პერიოდი, როცა თვითონ განსაცდელი გეუბნებათ, რომ უნდა შეცვალო კურსი, უკვე დრო არო შეცვალო კურსი, რომ მოძველდა აი ეს შაბლონი, მოძველდა და შენ უნდა შეცვალო კურსი. თქვენ თუ ამას არ ფიქრობთ, მაშინ ამ დროს იწყება ხოლმე განსაცდელის პერიოდი. Აი როგორ გითხრათ, აი ცხელ ამინდებს რომ მოყვება წვიმები, ხო? ხო უნდა აორთქლდეს ჯერ ეს ზღვებიდან, ოკეანებიდან ეს წყალი, წარმოიქმნა ზღრუბლები და მერე მოდის წვიმა. Და შეიძლება ქარიც, ხო? ქარი, წვიმა, ეს ყველაფერი არის ენერგიები, გაწმენდის, რომლებიც ემსახურებიან ენერგიების წმენდას. ასეთივე წმენდა შეუძლია განსაცდელს, როცა სტაგნაციური მდგომარეობა, როცა აი დაგუბებული ენერგიები უნდა გასუფთავდეს. ერთადერთი რა გასუფთავებს? გასუფთავებს განსაცდელი. ან რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც გამოგაფხიზლებთ. განსაცდელი არის იგივე გამოფხიზლება, რომ თქვენ უკვე ხვდებით რა ხდება რა სიტუაციაში ხართ და ამ დროს უკვე იწყებთ კურსის შეცვლას. შეიცვლება კურსი და გადის კიდევაც აი ეს განსაცდელი. ამიტომ, როცა რაღაცა განსაცდელში იმყოფებით, იმ წუთში უნდა უთხრათ საკუთარ თავს. გამოფხიზლდი, ვაცნობიერებ რაც ხდება. Და უკვე იწყებთ მუშაობას, რომ შეცვალოთ ეს კურსი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს განსაცდელი კიდევ უფრო შემოგიტევთ, კიდევ უფრო შემოგიტევთ. სანამ ბოლომდე არ დაგცლით ენერგიებისგან. ამიტომ დაიწყება თუ არა განსაცდელი, თქვენი ნერვიულობა, ესე იგი უნდა იფიქროთ იმ წუთში, რომ რაღაცას მიაქვს თქვენი ენერგია. თქვენ მოექეცით ენერგიების ზეგავლენის ქვეშ, უარყოფითი ენერგიების ზეგავლენის ქვეშ. ეტყვით საკუთარ თავს, მე ვაცნობიერებ ამ სიტუაციას. ვაცნობიერებ ამ სიტუაციას და დღეიდან იქნება ყველაფერი სხვანაირად. Და შეცვალეთ კურსი. Და ეხლა როგორ შეცვალოთ კურსი, ეს უკვე თქვენ გეცოდინებათ. Იმიტომ რომ ამაზე ყველაფერზე პასუხი გვაქვს ისევ ჩვენ. Რას ვაკეთებთ არასწორად, რას ვაკეთებთ სწორად და ასე შემდეგ. Რა არის ჩვენთვის სასიკეთო და რა არის ჩვენთვის ცუდი, ხო? ამაზე ყველაფერზე ჩვენზე უკეთესად ეს არავინ არ იცის. შემდეგ მეშვიდე რჩევა ტაროსთან. რჩევა. აქ ამოვიდა ესე იგი ასეთი სიტუაცია. 23 არკანი.
Tizamit. Acuzda meori, o să arăt. Ai, ai, ai. Ozda mesami argani. Ez aris da, ozda meori aris ez. Ai? Ozda meori argani. Da, gideu și gaxenept, rom, am ahal dast ași, s-a căzut odebit luna. Da, amat ebulia bolo ori argani. Ezi, tlianat, daru și ari, ozda erti argani. Ac da, amat ebulia ozda meori, da, ozda mesami, ori argani. Erti aris, șemum kmedi. Da, meori aris, cea. Anu, rogor șeileba rom, ეს დავშიფროთ ჩვენ ეს არგანი ამ სიტუაციაში. Ანუ ეს არის რჩევა. Ეს არის ინფორმაცია შთაგონების, შემოქმედების და სამყარო გიგზავნით თქვენ რაღაცა ნიჩს, შთაგონებას. Თქვენ გეძლევათ რაღაცა უნარი, რომ რაღაცა სიტუაციაში თქვენთვის საუკეთესო ვარიანტი მონახოთ. Ტრანსფორმაციის Transformațiis periodi unda gaiarot. Ragața itzgeba. Ragața ahali periodi itzgeba tkven tskhovrebashi. Es tkven zia ekhla damokidebuli, rogor tsarmartavt tkvens am ahal periods. Absoluturat tkven zia damokidebuli. Ase rom minda gisurvot da itzit ra, modit, aetsa davamatebdi. Ak chans didi perspektiva, rom tkven am qvelapers kargi mimartulebit წარმართავთ. Ეს არის 22 არკანი სახელწოდებით ჭა. Აი ესეთი განმარტება აქვს ამ არკანს. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო რომ ისმინეთ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. Მადლობთ ყველას რომ იყურეთ. ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით იყავით შემოსული ყველას დიდი დიდი მადლობა. Ულამაზესი დასტაიღოთ თქვენ წინაშე, სახელწოდებით ლუნა. Რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ ამ მესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.